უკვე კარგა ხანია ომის მერე ბუნებრივად დღესაც რიგში დგას ხელისუფლების ცვლილება ხელისუფლების თავისინების წასვლა არ უნდა ჩვენ არ უნდა შეგვიყვანოს შეცდომაში ვახო თქვა მომიტინგეთა შედარებით მცირე რიცხვა ამ დღეების განმავლობაში ეს არის უკიდურესად გაბრაზებული ხალხი ყველაფერზე წამსვლელი ჩვენ იმასაც კარგად ვხედავთ რომ ხელისუფლებაც და სააკაშვილო მისი გარემოცვალს ხელისუფლების თქვა ასე ადვილად დათმობას არ აპირებს ამიტომ ჩვენ მივექანებით აი ამ დაპირისპირებისკენ ერთი რამ მინდა ესმოდეს საზოგადოებაში ყველას ომის წამგები და საქართველოს ტერიტორიების დამთმობი სააკაშვილო და მისი გარემოცვა ხელისუფლებას ვერ შეინარჩუნებენ. ეს მხოლოდ და მხოლოდ დროის ამბავია, სხვა საქმეა, როგორ უნდა მოხდეს ეს. ჩვენ ყველას გვინდა დარწმუნებული ვარ, რომ ეს მოხდეს მშვიდობიანად დარჩევნების გზით, იმიტომ რომ დადგა ალბათ დრო უკვე საქართველოში, საქართველოს მომავალი განსაზღვრა საქართველოს მთელმა მოსახლეობამ და არა მხოლოდ მისმა აქტიურმა მომიტინგე ნაწილმა, თუ შეიძლება ასე თქვას, ან მისმა აქტიურმა რევოლუციონერმა ნაწილმა, ან მისმა აქტიურმა, ასე თქვა, სამოქალაქო დაპირისპირებაში მყოფმა ნაწილმა, როგორც სამწუხაროდ იყო ჩვენს ისტორიაში 91-92 წლებში ან 2003 წელს და ხელისუფლებას, სააკაშვილოს და მის გარემოცვას პირველ რიგში სააკაშვილოს ეკისრება პასუხისმგებლობა იმ არჩევანზე, რასაც საქართველოს გააკეთებს ამავდროულად. თქვენ პირადად და თქვენი პარტია რას აპირებთ? გასაგებია, რომ საკონსტიტუციო კომისიაში ვერ მიიღებთ მონაწილეობას. რა გზას ირჩევთ? რა იქნება თქვენი უახლოესი ნაბიჯები? ჩვენ პირველ რიგში უახლოეს დღეებში გამოვაქვეყნებთ საკონსტიტუციო ცვლილებების ჩვენს ვარიანტს, რომელსაც წარუდგენთ საზოგადოებას, გადავცეთ კომისიასაც, თუ კომისია მას ფედერალობაში მიიღებს, ხომ ძალიან კარგი. ჩვენ ამ ცვლილებაზე ვიმუშავებთ იმის მიუხედავად, თქვათ, ეს ცვლილება გაკეთდება ახლა, თქვათ, ამ უახლოეს პერიოდში თუ შემდეგ, როცა ჩვენ მოვალთ ხელისუფლებაში. ჩვენ ამზადებით იმისათვის, რომ ეს ხელისუფლება ვაიძულოთ დანიშნოს არჩევნები. შემოდგომის დასაწყისისთვის ჩვენ ვიქნებით სტრუქტურებით მზად იმისთვის, რომ ეს გავაკეთოთ კიდეც. ჩვენი მთელი ძალისხმევა ამ უახლოეს პერიოდის განმავლობაში ჩვენი პარტიული სტრუქტურების მშენებლობაზეა გადასული. და რამდენად შეძლებთ ამ პერიოდში გაზაფხულ უფრო სწორად შემოდგომაზე თუ კი დაინიშნება არჩევნები, რამდენად შეძლებს თქვენი პარტია, რა შანსები ექნება მას, იმიტომ რომ პარტია არის ახალი და თქვენ არც თუ ისე დიდი ხანია ხართ ოპოზიციაში. ოპოზიციაში არც ისე დიდი ხანი ვარ და არც დიდი ხნის განმავლობაში ვაპირებ ოპოზიციაში ყოფნას. ანუ აპირებ ხელისუფლებაში მოსვლას. თუ იქნება შემოდგომაზე არჩევნები, როგორც გითხარით, შემოდგომის დასაწყისისთვის ჩვენ ვიქნებით მზად არჩევნების მოსაგებად. ბატონ ზურაბ, აქ ჩდება შეკითხვა და მე დაგისვან, რა თქმა უნდა, ამ შეკითხვას. თქვენ ძალიან დიდი ხანი იყავით ხელისუფლებაში და თქვენი ამომრჩეველი აუცილებლად ეკითხავთ ამის შესახებ, რა გააკეთეთ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში და რატომ გინდათ ისევ მოხვიდეთ ხელისუფლებაში და რა დაპირებებით და რა გარანტიებით მოხვალთ ხელისუფლებაში, რომ ამ დაპირებებში ასრულებთ? პირველ რიგში ხელისუფლება ჩემი ყოფნის დროს, თანამდებობებზე ჩემი ყოფნის დროს ბოლო პერიოდში ვილაპარაკოთ ალბათ, როცა ვიღავ ფინანსთა მინისტრი და პრემიერ-მინისტრი, ეს იყო საქართველოსთვის სამწუხაროდ ყველაზე საუკეთესო წლები. სამწუხაროდ, იმიტომ რომ ამის შემდეგ ქვეყანა ინგრევა, ამის შემდეგ იყო 8 აგვისტო, 8 აგვისტოს სამხედრო ავანტურის შედეგად საქართველოს დაგარგა ტერიტორიები, დაგარგა როგორც ჩანს საკმაოდ დიდი ხნით. გუშინ ვიღავით ძალიან შეურაცხყოფილი, როდესაც უსმენდი ევრონიუსის ინგლისურ რედაქციას და სადაც სამხრეთ ოსეთი მოხსენიებული იქნა როგორც საქართველოს მეზობელი ტერიტორია. ეს პირველად გავიგე მე, პირველად გავიგონე მე, ისე როგორც ალბათ ყველა მე ვინც გუშინ ამ გადაცემას უსმინა, ასეთი ინტერპრეტაცია. ყოველთვის იყო ხოლმე საუბარი სამხრეთ ოსეთი როგორც თქვა ამბოხებული ტერიტორია და პირველად იყო ნათქვამი ინგლისურ რედაქციაში როგორც ჩვენი საქართველოს მეზობელი ტერიტორია და მე ამას სააკაშვილოს არავითარ შემთხვევაში არ ვაპატიებ და არც საქართველოს მოსახლეობა სააკაშვილოს ამას არ აპატიებს. ამის გამო დავბრუნდი მე პოლიტიკაში და პოლიტიკაში დავბრუნდი იმის გამო, რომ ეს რეჟიმი, სამარცხვინო რეჟიმი, რომელმაც ჩაგვითრია ჯერ